არ მოგატყობთ და გეტყვით, რომ აი ახლა როცა ამვიდეოს წერ არის 26 მაისი და სწორედ ამის შესახებ, ამ 26 მაისის შესახებ დღეს ანა ქობალია გვესაუბრება. საქართველოს ბუნიანში და 26 მაისმა ჩამონათ. ერთმა მას ფასტი და მაგარი ხელი და უდიდეს გასასწაულად ამოაცხადა. 26 მაისი არის დაბადების დღე ახალი საქართველოსა. საქართველოსა ერთგულ უნდა გამოეყოჩილოს. გამოვიდა მის წობიდან დალეცა მისი მოკილები და მოიპოვა თავისუფლება. საქართველო ისვა 26 მაისი, ისვა თავისუფლებაში, ისვა მსოფლიოში, ნაციონალურად, ინტერნაციონალურად. მიამაყება რომ ჩვენს პატარა სამშობლოში ჩვენი საკუთარი სახელმწიფო ენა ვსაუბრობთ. მიამაყება რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი დროშა, გერბი და ჰიმნი. მიამაყება რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა. მიამაყება რომ საქართველო დემოკრატიული, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფოა. მე დამოუკიდებელ საქართველოში დავიბადე. მე მოგსუფრება ჩემ ხმას. თავისუფლება ყველაზე დიდი ბენიერებაა. ჩემი ქვეყნის დროშით ამაყადვედგები ყველგან და ყოველთვის. ვამაყობ ჩვენ ჯარისკაცებით. მე ვამაყობ ქართველი ხალხით. მე ვამაყობ საქართველოს ისტორიით. ვამაყობ ქართველი სპორტსმენებით. მე ვამაყობ ქართული კულტურით. ვამაყობ ქართული სამზარეულოთ. ყველაფერი რაც ჩვენს ქვეყანაში გვიყვარს და გვიამაყება, ის რაც გამოგვართვის და გვაერთიანებს, ის რაც ჩვენთვის საქართველოა, დამოუკიდებლობის მიღებიდან 103 წელიწადს ისურვის. 26 მაისი ეს ჩვენი დღე. კაცობრიობის ისტორიაში უამრავი მნიშვნელოვანი თარიღია, რომლებსაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება სხვადასხვა ერისათვის. რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას, რიცხვებითა და წლებით, უფრო მეტ ტრაგედიასა და ტკივილს თუ გავიხსენებთ, ვიდრე ბედნიერებასა და სიხარულს. მას შემდეგ, რაც 1801 წელს რუსეთმა საქართველო დაიპყრო, მისგან გამოყოფის პირველი მაცნე იყო 1918 წლის 26 მაისი. ამ დღეს ჩვენი ქვეყანა სხვა სუვერენულ სახელმწიფოებს შეუერთდა, როგორც სოციალური, სამართლიანი და დემოკრატიული სახელმწიფო, სადაც ხალხმა ახალი სოლიდარული და დამოუკიდებელი ქვეყნის შენება დაიწყო. უფრო დაცხრილებით ამ თემებზე კი ჩვენი სკოლის ისტორიის მასწავლებელი ქალბატონი მარანა გაბუნია გესაუბრება. ამ პერიოდში რა თქმა უნდა, როგორც ახლა ჩვენი მაშინდელი კურსი, სკოლის აგარო პოლიტიკური კურსი მიმართული იყო ევროპისაკენ და ჩვენი გარანტი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის გახდა სწორედ გერმანია. თუმცა, მინდა გითხრათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა არც ისე მარტივი არ გახდა, იმიტომ რომ არსებობდა კავკასიის ფედერაცია. კავკასიის ფედერაციაში შედიოდა სამი სახელმწიფო: საქართველოს, სომხეთი და აზერბაიჯანი. აზერბაიჯანელები გახლავთ ანგლოფილები, სომხები რუსოფილები და ნუ საქართველოს გერმანოფილები. ამიტომ ამიერკავკასიის სეიმისა და ანუ პარლამენტისა და ფედერაციის არსებობა შეუძლებელი გახდა და უნდა დაშლილიყო და ერთი დღის განმავლობაში ეს გახლავთ 1918 წელს 26 მაისი დილის 11 საათის ხდომაზე გამოცხადა კავკასიის ფედერაციის დაშლა, სეიმის დაშლა. სამივე რესპუბლიკის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ხოლო გვიანებით 4 საათსა და 10 წუთზე უკვე გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, გარეთ უამრავი ხალხი იყო შეკრებილი, გარეთ რუსულ ენაზე ვეშაპიძე გადმოსცემდა იმას, რაც შიგნით ქართულად ხდებოდა და წაიკითხა დამოუკიდებლობის აქტი. აი ეს გახლავთ ის დამოუკიდებლობის აქტის ასლი, რომელზედაც ასერტიკაცია წერს ხელს და ეს იყო ასევე მინდა ბავშვებო მუდმივად გახსოვდეს და ეცოდეთ, რომ ხელის მოწერა ამ დოკუმენტზე ხელსაწერდა 16 აყაიშვილი და ხელის მოწერა სწორედ 16 აყაიშვილის ისტორიული კალმით ხდებოდა, რომელიც ახლა მუზეუმშია დაცული და შენახული. ამ ესეთ ისტორიული ფაქტი გახლავთ. ასე რომ ყველა ნიუანსი ისტორიულია, ყველა ნიუანსი, იმიტომ რომ ეს იყო საოცარი დღე ქართველი ხალხი. გარეთ იყო ქუჩებში ზეიმი, მორთული მანქანები, საოცარი შეძახილები, ყველა გახარებული იმით, რომ საქართველოს კვლავ დამოუკიდებელი სახელმწიფო გახლდათ. საქართველოს
საქართველოს სწორედ ეჭირდებოდა, რეალიზება ჭირდებოდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რეალიზება ეკონომიკაში, სოციალურ პრობლემებზე, კულტურული რეალიზება ჭირდებოდა. ევროპას უნდა გაეცნო საქართველო როგორც ძირძველი ცივილური სამყარო და მასთან ურთიერთობის სურვილი უნდა გაჩენოდა. ამას აკეთებდა პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკა ნოჟორდანიას ხელმძღვანელობით და მინდა ასევე გითხრათ ბავშვებო, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ამ აქტის შემდეგ შეიქმნა ეროვნული მთავრობა, ხო? იცით ეს თქვენ ძალიან კარგად, პირველი თავმჯდომარე ნოე რამიშვილი იყო, ხოლო 10 წლის შემდეგ ძალიან მალე უფრო 10 წლის შემდეგ ჟორდანია გახდა, თავიდანვე პარლამენტი გახდა ეს ეროვნული მთავრობა, კოალიციური მთავრობა. ის ხალხი ყველა იყო მებრძოლი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, მათ ყველას უყვარდა სამშობლო, ყველას უყვარდა საქართველო და თითოეული მათგანი ცდილობდა, რომ რაღაცა ერთი აგური მაინც დაედოთ საქართველოს კეთილ დღეობისათვის. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ სწორედ როგორც გნებავთ, ისე ჩათვალეთ მათი ერთობლივი მუშაობის შედეგად ჩვენ მივაღწიეთ ძალიან ბევრ რამეს ამ დამოუკიდებლობის წლებში. მინდა რომ ყოველთვის გახსოვთ 26 მაისი ჩვენი ეროვნული დღესასწაული გახლავთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მანანას, რომ ასე მოკლედ და საინტერესოდ მოგიყვა 26 მაისის ძალიან დიდი ისტორია. ახლა კი მოგესმინოთ ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგს ნანა მეხრიშვილს. ერთხელ ბატონი გურამ დოჩანაშვილი იყო მოსული სკოლაში დირექტორთან რაღაც საქმეზე და მე მივდივარ ამ დროს გაკვეთილზე და რომ დავინახე ასეთი დიდი მწერალი, ვიფიქრე რომ ამაზე უკეთეს ახლა მე ჩემი ბავშვებისთვის არაფერს გავაკეთებ, ვერაფერს გავაკეთებ, რომ ახლა ხელიდან გავუშვა ახლა ეს შესაძლებობა და ბატონი გურამი გაკვეთილზე არ შევიყვანო მეთქი და მართლა სიამოვნებით დამთანხმდა, იცით, და შემოვიდა გაკვეთილზე. ბავშვები გადიოდნენ ჰაგიოგრაფიას ამ დროს და როდესაც იკითხა რომ რა გაქვთ პროგრამაში და ჩვენ ვუპასუხეთ რომ ჰაგიოგრაფია, მას თქვა ასეთი სიტყვები: თქვენ ძალიან ბედნიერები ხართ, იმიტომ რომ გვასწავლიდნენ ჩვენ შუშანიკის წამებას, აბოს წამებას, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას და ჩვენთვის სრულიად გაუგებარი იყო რას შეეწირნენ ეს ადამიანები. და თქვენ ბავშვებო ხართ ბედნიერნი, იმიტომ რომ ახლა თქვენ უკვე გაძლევენ იმის უფლებას, რომ გწამდეთ ღმერთი, გჯეროდეთ ღმერთისა და თანაც უკვე იცოდეთ რა შეეწირა შუშანიკი და რა შეეწირა აბო. ეს ამბავი იმიტომ გიამბეთ, რომ არ დაიჯერებთ ახლა თქვენ, თითქმის დაუჯერებელია რომ არსებობდა დრო, როდესაც საქართველოში ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არსებობდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი, იყო სრულიად გასაიდუმლოებული. თქვენ ბედნიერი თაობა ხართ, თუნდაც იმიტომ, რომ თქვენ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ. იცით, უბრალოდ მინდა ძალიან ლამაზი ლექსით დავამთავრო ჩემი გამოსვლა. ეს გახლავთ ანა კალანდაძის ლექსი, რომელსაც შენ ისე ღრმა ხარ ქართულოცაო, შენ ისე ღრმა ხარ, სამ ტვიდრო შენ ქვეშ მტრად შემოსულმა ვერავინ ნახა, ვერცა ოსმალომ, ვერცა მონღოლმა და ვერცა სპარსმა, შენი დიდების მომღერალია ოშკი და ზარზმა, ბებერი ტაო, შენ ისე ღრმა ხარ, ისე ფაქიზი ქართულო. ამ ლამაზესი ლექსის ფონზე კი მოდი გავიგოთ, რას ნიშნავს 26 მაისი ჩვენი სკოლის ახალგაზრდებისათვის. 26 მაისი არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ტერიტორიული პოლიტიკური დამოუკიდებლობის დღე. აქედან გამომდინარე, თითოეულ ჩვენგანს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და ვზეიმობდეთ ამ დღეს. ჩემთვის 26 მაისი ნიშნავს თავისუფლების კემუდმის სწრაფვას და ქართველი ხალხის სამშობლოსადმი უანგარო თავდადებას. ვფიქრობ, აუცილებელია თითოეულ ქართველს ყოველთვის ახსოვდეს თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობის მატარებელია დამოუკიდებლობის დღე და ზოგადად მოპოვებული დამოუკიდებლობის გონივრული გამოყენება საქართველოს განვითარების გზად. 26 მაისი ეს დღე ჩემთვის ასოცირდება გამარჯვებასთან. საოცრად მიემაყება ისევე როგორც ყველა ქართველს და კიდევ ერთხელ წუნდები რომ ჩვენთვის ქართველებისთვის შეუძლებელი არაფერია. ახლა კი მოგისმინოთ, რას ნიშნავს ზოგადად თავისუფლება. ამ თემაზე კი გვესაუბრება ქალბატონი მაკა ბიბლეიშვილი. 26 მაისიდან იწყება ახალი ფურცელი საერთაშორისო დემოკრატიის ისტორიაშიც. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ჩვენი პატარა ქვეყანა გახდა ლამპარი ევროპასა და აზიაშია. დამოუკიდებლობა კარგია, მაგრამ საწუხაროდ დემოკრატია პირველივე დღეებიდან დღემდე ჯერ კიდევ მეტად მძიმე ტვირთა დაწევს ჩვენს ქვეყანას. დიდი იმედი მაქვს, რომ დადგება თორო დრო, როცა ჩვენ გვექნება დამოუკიდებელი დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელშიც ადამიანები იქნებიან უნიშნელოვანესი თავისი უფლებებით და თავისუფლებებით.
დამოუკიდებლობა სიმტკიცე, მოთმინება, გამძლეობა სჭირდება, ეს კი თითოეულ მოქალაქეს უნდა ქონდეს გათვითცნობიერებული. სიცოცხლე, თავისუფლება, ბედნიერებისაკენ სწრაფვა, ის ბუნებრივი უფლებებია, რომელიც დაბადებიდან ენიჭება ადამიანს. ადამიანები სწორედ ამ და სხვა უფლებათა დაცვის მიზნით ქმნიან ხელისუფლებას. ეს უკანასკნელი კი უნდა იცავდეს მოქალაქეთა უფლებებს. თავისუფლება ნებელობითია, მაგრამ არაპირიქით. ყოველი ნებელობითი ქცევა არ არის თავისუფალი. ადამიანმა შეიძლება არჩევანი გააკეთოს არა საკუთარი, არამედ სხვის ინების კარნახით. ესე იგი, იძულებით. რადგან თავისუფლება ჩვენი არჩევანია, უნდა გვახსოვდეს, რომ მთავარი ცენზორი პასუხისმგებლობაა. პასუხისმგებლობა თავისუფლების აუცილებელი პირობაა. იქ, სადაც თავისუფლება არ არის, არც პასუხისმგებლობაა. ვისურვებით ჩვენს ქვეყანას პასუხისმგებლობის მქონე ბევრი მოქალაქე ყავდეს. ბანკეტი და ბოლოზარი მონელებულია და ყოველ კვირაული გამოცანის დროს დადგან, რომელიც ყოველ მეორე კვირას გადის. ალბათ დააფიქსირებით, რომ წინა დავალებაში ირმა და ერიკა არა ტურისტების, არამედ ქარიშხლების სახელებია და სწორედ ამიტომ დარჩა ფლორიდის მოსახლეობაც ასეთი გახარებული მათი წასვლით. პასუხი სწორედ დააფიქსირეს ვიკა გელაშვილმა, ნინო იმერლიშვილმა, ლუკა ბათილაშვილმა, ელენე შუბითიძემ, გუგა გზობავამ და მარიამ თალაკვაძემ. ულოცავ მათ მოგებულ ქულას, ახლა კი მორიგი გამოცანაც მოისმინოთ. უეცრად, დედამიწამ უფრო სწრაფად ბრუნვა დაიწყო და ამიერიდან ერთი დღე ღამე მხოლოდ 23 საათი გრძელდება. გამოთვალეთ, რამდენი დღის იქნებოდა ასეთ პირობებში ზუსტად 5 წლის ბავშვი. რეპორტაჟში ჩვენ იხილავთ მხატვარ მარიამ ცირეკიძეს. იმედი მაქვს მასთან ინტერვიუ ძალიან მოგეწონებათ. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ვეკუატივის, რომ მომცა საშუალება ამ პროექტში მეღო მონაწილეობა და მე ვარ მარიამ ცირეკიძე 15 წლის. როგორც ყველა სკოლის მოსწავლე, მე ჩემი დროის ძირითად ნაწილს ვუთმობ სწავლას, მაგრამ დანარჩენ დროს ვუთმობ ჩემი ჰობების და ჩემი ინტერესების განვითარებას. ძალიან ბევრი თავშესაქცევი მაქვს, მაგრამ უმთავრესად ჩემთვის უმნიშვნელოვანესი არის ხატვა, სიმღერა და ფოტოგრაფია. ხატვა ჩემთვის არის სამყარო, სადაც შეუძლებელი არაფერი არ არის, სადაც თავი შენი წარმოსახვა, შენი გრძნობები, შენი ფიქრები, შენი ემოციებია და ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული. შეგიძლია ფურცელზე ნებისმიერ რამე დაიტანო, რაც თავში მოგივა, და ჩემთვის ხატვა არის სამყარო, სადაც თავს ყველაზე კომფორტულად და ყველაზე თავისუფლად გრძნობ. ხატავ თანგოსფერ მუსიკას, რომელიც განწყობას მიქმნის და რომელიც მეხმარება ის ემოცია გადმოცენა ხატში, რაც შინაგანად გამოჩნდა. ჩემი ოცნება არის, რომ ვიყო წარმატებული ადამიანი და საზოგადოებისთვის მისაღები პიროვნება და ასევე ხალხს, რომელსაც ძალიან უყვარო, მე ამაყობდნენ ჩემით მომავალში. ყველაზე ბედნიერი ვარ, როდესაც დროს ვატარებ ჩემი საყვარელი ადამიანების გარშემო და ვაკეთებ იმას, რაც სიამოვნებს და რაც მიყვარს. ძალიან ბევრი რამ მინდოდა, მაგრამ იყო ორი რამ, ის შეიძლება არჩევანს ვერასდროს ვერ ვაკეთებდი. ეს იყო ხატვა და სიმღერა. მაგრამ გარკვეულ ეტაპზე მივხვდი, რომ ჩემთვის პრიორიტეტი იყო ხატვა და ეს იყო რისთვისაც უნდა მიმეძღვნა ჩემი თავი. ვეკუა მეხმარება გამითარდა პიროვნულად და ვიპოვე ჩემ თავში ის შესაძლებლობები, რომლებიც ჯერ არ აღმომიჩენია და ასევე გავხდე საზოგადოებისთვის მისაღები პიროვნება. ყარს ადამიანებთან ურთიერთობა, ენერგიით მავსებს და უფრო ბედნიერს მხდის. ასევე მიყვარს სიახლეები, მიყვარს ახლის შესწავლა და მიყვარს ცხოველებთან ურთიერთობა, მათზე ზრუნვა. თუ რაიმე ოცნება გაგაჩნიათ, რაიმე მიზანი, რომელსაც გინდათ, რომ თქვენი ცხოვრება მიუძღვნათ, ყოველთვის იბრძოლეთ მისთვის და არ მოусმინოთ იმ ხალხის აზრს, რომელსაც თქვენთვის კარგი არ უნდა, და ყოველთვის ეცადეთ, რომ იფიქროთ კარგზე და იფიქროთ პოზიტივზე.
წარმატებული არქიტექტორ დიზაინერი და მინდა ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, რომელიც იქნება განვითარებული, სადაც ბედნიერი ხალხი იცხოვრებს და სადაც არ ექნება თავიანთი აზრის გამოხატვის შიში. კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი ვეკუატივის და გემშვიდობებით. გამარჯობათ, ვეკუას ბიბლიოთეკა გებრუნდებათ ახალი სტუმრით. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ქეთევან ლილუაშვილი. მოდი ვნახოთ, რა წიგნს გვაჩენს ის. მარგარეტ მიჩელი, ამერიკელი მწერალი, ყველაზე უკვე ცნობილი როგორც რომანი ბესტსელერის „ქალწაღამონის“ ავტორი. ამ რომანისთვის 1937 წელს დაჯილდოებულია პულიცერის პრემიით. მოგეშავმებით ყველას. დღეს ვისაუბრებ ჩემს საყვარელ წიგნზე. სიმართლე გითხრათ, ძალიან გამიჭირდა არჩევა. იმდენი საყვარელი წიგნია, რომ ერთი გამოარჩიო წარმოუდგენლად რთული საქმეა, მაგრამ მაინც შევაჩერე ჩემი არჩევანი ერთმართლაც არაჩვეულებრივ წიგნზე. ეს არის ამერიკელი მწერლის მარგარეტ მიჩელის „ქალწაღებული“. რატომ ეს წიგნი გამოვიდა 1926 წელს და გამოსვლის დღიდანვე გახდა ბესტსელერი? ითარგმნა 27 ენაზე. არმოუდგენელი წარმატება ჰქონდა. ასეთი სიამოვნება არც ერთი წიგნის საკითხისას არ მიმედია პირადად მე. მოქმედება ვითარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში სამოქალაქო ომის დროს. ეს არის 1861-64 წლები. ცხოვრება, რომელსაც ხალხი შეჩვეული, წყნარი, მშვიდი, უდარდელი, ეს ცხოვრება წავიდა. დაინგრა, ქარმა წაიღო. ავტორმა მარგარეტ მიჩელმა ეს სათაური აიღო ერნესტ დოუსონის ერთ-ერთი ცნობილი ლექსის სათაურიდან. ქარმა წაიღო ყველაფერი, ანუ რასაც ქმნიდნენ წლების განმავლობაში. არაჩვეულებრივი მთავარი პერსონაჟები ყავს რომანს: სკარლეტ ოჰარა და სასიყვარულო სამკუთხედი. სკარლეტ ოჰარა თვითონ ამბობენ, რომ თვითონ მწერლის პროტოტიპი იყო. ძალიან ბევრი პრობლემა შეხვდა ცხოვრებაში მარგარეტ მიჩელს. თავიდან იყო ისიც ხარაფშუტა, თავქარიანი, დაუკვირებელი და ზუსტად ეს ეტაპები გაიარა ცხოვრებაში მისმა სკარლეტმა. ძალიან გაუჭირდა მას ახალ ცხოვრებაზე გადასვლა. ოჯახში აღარავინ დარჩა ისეთი, ვისაც გუას შეეკითხებოდა. ყველა მასზე დარჩა დამოკიდებული, ოჯახის რჩენა ადრე დაჭირდა. გახთან გრევის ომის მოწმე, როგორ გაიძარცვა მისი ოჯახი, აღარიბდა ერთდროს უმდიდრესი ოჯახი და როგორც ფერმერს მიწაზე მოუხდა მუშაობა თავის ოჯახის წევრებთან ერთად, რომ თავი გადაერჩი. ეს ადვილი არ იყო ისეთი განებივრებული გოგოსგან, როგორიც სკარლეტი იყო, მაგრამ მაინც გააკეთა. ერთ-ერთი შტამბეშტავი ეპიზოდი არის ნაწარმოებში, როდესაც აი ამ სამხრეთის ცის ფონზე დგას სკარლეტი, მიწა აქვს ესე ჩაბგუჯული ხელში, თავისი ქვეყნის მიწა, და ამბობს, რომ მოიტყუებ, მოიპარებს, თუ საჭიროა მოკლავს კიდევაც, ოღონდ პირობასდებს, რომ მისი ოჯახი მშიერი აღარასოდეს იქნება. სკარლეტი ძალიან ძლიერი, ევქარ შეშურდება მისი სიძლიერის. თელ ნაწარმოებს თელი მოქმედების მანძილზე ლეიტმოტივად გაზდებს თავისი მიწის სიყვარული, რომელიც მამა მას მიწა, რომელიც ლისგანაც ისიღებს ენერგიას, დადებითად იმუხტება. ოპტიმისტია გამოუსწორებელი, ყოველ გამოუვალ სიტუაციაში მეორე დღის იმედი აქვს, სულ ხვალ უკეთესი იქნება, ხვალ მე ყველაფერი კარგად მექნება. აი ღმერთმა ყველას ხვალინდელი დღის იმედი ნუ მოგიშალოთ და კიდევ ერთი, რომ მიწა არის მარჩენა. არასოდეს ფესვები არ უნდა მოიშალოს ადამიანმა. ეს ის ადგილია, სადაც ყველაფერი მარტივად შეიძლება მოაგვაროს ადამიანმა. ეს მამისგან ისწავლა მან. და მართლაც, როდესაც ყოველ რაღაცა უჭირს, ბრუნდება ტარაში, ტარაქვია მის მამულს, სადაც ის იღდგენს ენერგიას და თავიდან იწყებს ცხოვრებას.
14 მაის მარსის ზედაპირზე დაჯდა ჩინური ჟურონ როვერი, რითიც ჩინეთი გახდა ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მეორე ქვეყანა როვერით მარსზე. ჟურონგი ტიანვენ ერთი მისიის ნაწილს წარმოადგენს და გაფრინდა 2020 წლის 23 ივლისს. ჟურონგის მიზანია ადგილობრივი ტოპოლოგიის და გეოლოგიის შესწავლა, ნიადაგისა და მასში შესაძლო ყინულის შემწოვების შემოწმება, ატმოსფეროს ამტვრევის აღება და მარსული ქვების შემადგენლობის კვლევა. დაგეგმილია ჟურონგის მისია მარსზე 3 თვე გასტანოს. სხვა კოსმოსურ სიახლეებში 5 მაისს SpaceX-მა საბოლოოდ მოახერხა თავისი Starship-ის მორიგი პროტოტიპის SN15-ის 10 კილომეტრიანი ნახტომის შემდეგ წარმატებით დასვა. ეს იყო Starship-ის პირველი წარმატებული დაჯდომა და მნიშვნელოვან ნაბიჯს წარმოადგენს რაკეტის შექმნის პროცესში. აქვე შეგახსენებთ, რომ Starship-ი თავის Super Heavy booster-თან ერთად მისი დასრულების შემდეგ იქნება მსოფლიოში ყველაზე მძლავრი რაკეტა, რომლითაც SpaceX-ი მარსის კოლონიზაციას აპირებს, ხოლო NASA-მ უკვე დაადასტურა, რომ 2024 წლის Artemis პროგრამის ფარგლებში სწორედ Starship-ი იქნება გამოყენებული მთვარეზე დასაჯდომად. კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიაში არგვაკრია სიახლეები. Epic Games-მა 26 მაისს გამოუშვა თავისი ახალი Unreal Engine 5-ის დემო ვერსია, რომელიც ჩაწერა და დატესტოთ ახლა ნებისმიერ შეუძლია Epic Games Store-ის Unreal Engine 5-ის სექციიდან. Unreal Engine 5 პირველად ჩვენ ნახეთ შარშან, მისი ულამაზეს ტრეილერი. იგი წარმოადგენს მომავალი თაობის game engines და მოიცავს ინოვატიურ ახალ სისტემებს, როგორიცაა Nanite, რომელიც მოგვცემს საშუალებას თამაშებში უსასრულოდ კომპლექსური გეომეტრია ვიტყოდ. Nanite-ის გარდა UI5-ის ასევე უნიშნავი ფუნქციონალი არის Lumen-ი, რომელიც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს მომავალ თამაშების განათების ხარეს და ამასთანავე გახდის მას real times. ცირე სიახლეებში USB Type-C-ის დატანვის მაქსიმალური სიმძლავრე 100-დან 240-მდე იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ მალე თითქმის ყველა ლეპტოპი შეძლებს ამ სტანდარტული პორტის გამოყენებას და დასატრიალებას. Microsoft-მა კი დაანონსა Xbox-ის მორიგი კონფერენცია 13 ივნისს. კონფერენციაზე მოსალოდნელია გაუგოთ სიახლეები Xbox-ის მომავალ თამაშების შესახებ, როგორიცაა Halo, Evolve, Starfield, Forza და მრავალი სხვა. ჩვენი ტრადიციული და თქვენთვის საყვარელი რუბრიკა 19 კითხვა მასწავლებელს. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ სიუჟეტში თქვენ გაიცნობთ ჩვენი სკოლის ახალ ინგლისურის მასწავლებელს თამარ კორი. მე და მარიმ გადავწყვიტეთ, რომ თქვენთვის ჩვენი სიუჟეტი კიდევ უფრო მრავალფეროვანი გამოცხადა. ამიტომ ახლა თქვენს ეკრანებზე ჩანს ეგრეთ წოდებული ბორბალი, რომელსაც ჩვენ დავაწყვეტეთ იმისათვის, რომ 19 კითხვიდან 13 კითხვა ავარჩიოთ. რათა ქაბატონმა თამარმა უპასუხოს. საუკეთესო მოგონება ვეკუაში. დღე როცა ცოტა შეიძლება ხანს იყო შემდერაფანში შემკვდა შესვენებაზე ბავშვი და მას მიყარხარ შორი და მეშტე კლასელი იყო. აიც მადლობა ამ სიყვარულისთვის მასაც და ყველას. საყარელი შეძა საყარელი სეზონი, გაზაფხული მიყვარს ძალიან. და რატომ? იმიტომ რომ მწვანე ფერი რაღაცა მაცოცხლებს. თქვენი საყარელი სპორტი? ჩემი საყარელი სპორტი? საყურებლად ალბათ მირჩევნია ჩოგბურთი ან კალათბურთი. თუმცა ვუყურებდი ფეხბურთსაც და ჩემი ოჯახის წევრების ფეხბურთელობიდან გამომდინარე, სამი თაობა ფეხბურთელობის ყავს, იძულებული ვარ ფეხბურთი მიყვარდეს. მაგრამ ამდენადაც ძალიან მანერულობს ეს სპორტი ვიღოთ თამაშებზე და ასე შემდეგ, ვცდილობ რომ არ უყურო, ვარიდებ თავზე. რასაც ადამიანში ყველაზე მეტად ვაფასებ ერთგულებას. ერთგულებას ვაფასებ და ალბათ შრომის რომარა ინგლისური რასაც ასწავლით. რომარა ინგლისური აუცილებლად ავირჩიოდი ქართულს. აუცილებლად, იმიტომ რომ არც კი ვიცი ხომ არ შევძდი რომ ქართული არ ავირჩიო, თქო ხშირად მეფიქრე, იმდანაც მიყვარს ქართული. ალბათ ცხოვრებას რაღაცა კარგად იქნება,
არაფერი ალბათ ისეთი, უბრალოდ უნდა მიუყვედინებას და ჩემი მოვალეობა შევასრულო პირნათლად. დიდი იმედი მაქვს, რომ მე სკოლაში დავრჩები. რომელია თქვენი საყვარელი სამზარეულო? ჩემი საყვარელი სამზარეულო, სიმართლე გითხრათ, სიახლეების მოყვარული ნაკლებად ვარ და აი ეს რაღაცა გაშინჯე, რაღაცა მოიწონი, აბა ეს როგორია, ძიებაში არასოდეს არ ვარ, ქართულ სამზარეულოს ვიცნობ კარგად და ძალიან მიყვარს და შესაბამისად ქართულს ვაღიარებ ყველაზე მეტად, თუმცა იტალიურისკენაც ვიხედავ. საყვარელი დღესასწაული. საყვარელი დღესასწაული. ამიტომ ამ მიყვარს ძალიან. თქვენ ყავთ ექვსი შვილი, რაგანს და ეს? ეს არის როგორი განსწავლეთ, მე ექვსი შვილი მყავს და შრომაა დიდი ჯერ. რთულია. მაგრამ თან როგორი პასუხისმგებლობაა, იცით, როცა ქრისტე შედიოდა იერუსალიმში ბზობას, ბაიებს და ტყვეებს უფენდნენ გზაზე და ვირს უხაროდა, რა კარგად ხვდებიანო ადამიანებიო, რეებს მიფედოთ გზაზე და ახლოებით ეს ვირის შრომა არის ჩვენი შრომაც, რო გონია, რომ ჩვენ ვზრდით ჩვენ შვილებს და ჩვენ მოვლით და რაღაცა რამეს ვაძლევთ. სინამდვილეში, რა ვიცი, უფალი აკეთებს ჩვენი ხელით ამას და მადლობა გვაქვს ყველაფრისთვის. სტაბილურობა ალბათ უფრო მეტად, იმიტომ რომ რაღაცა ვერ ჩამოყალიბდა, ვერ დამშვიდდა ჩვენიერი და რაღაცა უფრო სტაბილურად სიმშვიდე მეკითხება. რომელია თქვენი სამი ფავორიტი ქვეყანა სადიმოგზაურებით და ვისთან ერთად? სამი ფავორიტი ქვეყანა. არა, წავიდოდი ალბათ ეგვიპტეში, იტალიაში და საფრანგეთში. ჩემი ჰობი არის მეგობრებთან ერთად განჯირთვა. დღესდღეობით ასეა, იმიტომ რომ კი, მიყვარს კითხვაც, რაღაცა მუსიკის მოსმენას, მაგრამ ჩემი კითხვა და მუსიკის მოსმენა ისეთ ხმაურში მიმდინარეობს. ცხოვრების მიზანი, თუ გადავხედავთ ჩემ მდგომარეობას დღევანდელს, არის ის, რომ რაღაცა ღირსეული შვილები აღზარდო და შეძლო და ვემსახურო მათ და მომავალ თაობაზე ჩემ ქვეყანას ღირსეულად. ყველაზე უცნაური რა კითხვა დავსვით ბავშვებს? ბავშვებს უცნაური შეკითხვა? ეს ამ დროს რო ვეუბნები ხოლმე შენ კლასებს, სახლში წამომდგავი მეთქაში, მას როდის წავიყვან თქვენ სახლში? არ ვიცი, ჩემი შვილობა უნდოდა თუ უბრალოდ სახლში უნდოდა შემოვლა. დღეს ჩვენ თქვენთვის მოვამზადეთ თამაშის სახელად 5 seconds rules. ნახოთ როგორ წარიმართება მოვლენები. მაიკ ჯორდანი. კიტი შვილი არის, ვიქტორ სანიკიძე არის. კიდევ ვინ არის ეს? ხაჩულია ზაზა. ხახო. ხვარი, ზროხა წელი. ბოტორი. აჰა, ვერ. ფელფინი, ბეჰემოთი და ბაიმეთ როხა.
ხია კუჭი. გუდის ყველი, ჭკინდი ყველი და სულგუნი. ამ როგორ თქვა? ორცხობილა, ნაუცხვარი და ისკვიტი. ორდროშობანა, დაჭერობანა და დახჭერობანა. კლასიკა, სოული, რეპი. შარფი, ხელფათმანი, ბუკი. ქურთუკი. ერთაბანა, იამოვის ჩაცმა და ჩაწოლა რა. აუცილებელი ხდება დაწვე ხო, რომ დაიძინო. კამი, პაკი და ხალხი მოიმიგრა. მოიცადე, თბილისში არის გალაქტიონის ხიდი, ბარათაკი გოსხიდი, ტაუერ ბრიჯი არის ლონდონში. კიდევ რა გაქვს? კიდევ ვიცით ხო? აი სტრაუერის ხიდი, სტრასკი. ბატონო, ოქლოშო კეთებენ და მონეტებს. აა, უნდა ხია საფელად მოხსნას. დავავიწყო. ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რადგან გვიყურეთ. არდა გავწევთ, რომ შემდეგ პარასკევს ისევ აქ 9 საათზე შევხვდებით. მანამდე კი გაგახსენებთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, ასევე დაალაიქოთ ვეკუა TV. ახლა კი გემში დაბებით, ნახვამდის.